ჩვენი რა. ეს არის რაღაცა ძალიან სასწაული რაღაცა, უბრალოდ ერთი ჰექტარი მარტო სამი ძნე უყენია. სამი ძნე ყიდე 600 დოლარი. ამისი. 800? ბატონმა ვანომ შემისწორა 800 დოლარი ყიდავ. აი ესეთი რემინგტონია წერია. თვითონ ჭიჭი მიდის ხუთი ცალი ტყვია. ეხლა მე სამ ცალს ჩავდებ და რა მინდოდა მე თქვა. ოთხი მიდის საერთოდ იმაში რა ქვია მჭიჭი და ერთი შეგიძლიათ რომ ლულის არხში ჩადოთ. ეს არ არის არასერიოზული იარაღი, ეს არის როგორ გითხრათ, უსერიოზულესი იარაღია რა, იმიტომ რომ ჩათვალეთ რომ სნაიპერი შაშხანაა რა. არ უყენია მექანიკური სამიზნე, აი შეხედეთ ლულა რანაირი აქვს და ლულის სისქე ნახეთ რანაირია. ვაზნები მიდის ესეთი, ახლა რბილთავიანი ვაზნები მილაგია. სხვადასხვანაირი ვაზნებია, შეიძლება ჯამშამ გამტანი.